Pascal Bătoni, Eva Goțirid, Zee Ambops. Tine, mă dita uite, mă șeutam, tot ce musam artle are riscoabili, domnule, ce ești, lebă critica, mgah, musam artle are sajaro figura, izdavi kiravet, ce-i, sa cartos, mukala kema, imi și uzrunul ăsta, ce-i, ce-i, ca nașim art sajule, bada ca anonis uzene soba. Tu ce-i, hei, da, tu musam artle izgadat scotele bebi, ama tu imi sa cum este nagau și rebit, bada pskit hui snișans, ce-i, irda pe nimo valeo, bada, o sote skit hui. Da, tu ce-i, hei, da, tu musam artle izgadat scotele bebi, ari saejo, da, ce-i, amis mirma unda vedzebot. Am gădat scotele bise motivația, turată oi repsi am gădat scotele bise, ce nu da motivenot este gădat scotele ba. Calbetoni eva cotcili ziari ustici, sumaglesi sabcios iist cevri, romelmat gamartla tamaz urtmelitis cancine ba, rustaviorci drobit martolepta nagaușire bit. Dar asupit xulobit am gădat. Coșul Madgene Madunia mi-a dat ochi, ma pirda pirda, cel oficial organ schadebași, rom sasa martos gadeți să-ți scoate iară ari sarhis sa redacție politica, te-ai sunat schadebodes televizii newsroom epșida, am gadeți scoate ilebit, rom meliți gama uite na urtmelizem, chanda, eutos poziția i-o aseti, roi o sa redacție politica și uhe și charevis. Ar fi damit risit cum a gândit, rom calvat oni goțiri zis, ahali inițiativa, tragați rasu ca și de banura, rasu გარკვეული ბარიერი იმისთვის რომ ჟურნალისტებმა აღარ დასვან კითხვები და აღარ მოიძიონ პასუხები ამ თემასთან დაკავშირებით. Ძალიან მარტივი არის რომ მე როდესაც მივიღე ინფორმაცია რუსთავიორში როდესაც ჰქონდა ინფორმაცია როდესაც არაადეკვატურად იქცეოდა სასამართლო დარბაზებში გადაწყვეტილებების მიღების დროს თამაზ ურთმელიძე და გამოვიძიეთ და აღმოაჩინეთ რომ მის დედასთან დაკავშირებით არსებობდა სისხლის სამართლის საქმე და ეს საქმე გააქტიურდა მაშინ როდესაც თამაზ ურთმელიძეს დაეწერა რუსთავიორის საქმის განხილვა და აღმოჩნდა რომ დედამ სიძეს ჩაარტყა ნაჯახი ფაქტი იყო კრიმინალი და ამ თემასთან დაკავშირებით მიდიოდა ზიება და არსებობდა გონივრული ეჭვი იმასთან დაკავშირებით რომ სამართალდამცველი უწყებები მოიყენებდნენ და იყენებდნენ ამას ურთმელიძის შანტაჟისათვის. Ანუ შენ ფიქრობ რომ ყველა შენი რეპორტაჟი რომელიც სამივე ინსტანციის უბრალოდ პირველი ორი ინსტანციის მოსამართლეებს უკავშირდებოდა იყო ფაქტებით გამყარებული და ის რეპუტაციას კი არ აყენებდა სისტემას არამედ ამხელდა მის კონკრეტულ ასე ვთქვათ ფიგურანტებს. ეს იყო ფაქტებით გამყარებული რეპორტაჟები და ბოლო სამი თვეა მიმდინარეობს თბილისის საკრებულოში დებატები და არსებობს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა აცოციაციის დასკვნა. Თუმცა არსებობს სამართლებრივების დასკვნა, არასამთავრობო ორგანიზაციების და საიეს აქ სამართლებრივად შესწავლილი და დოკუმენტურად დასაბუთებული ნატანა ზღაიძის 1 მილიონიან ქონებასთან დაკავშირებით, რომელიც მის ძმას გადაეცა. ეს ხომ არის ფაქტი. ჩვენ თუ არ მოვიძიებთ ჟურნალისტები ამ ფაქტებს, ეს არის ჩვენი მოვალეობა. Ჩვენ ვართ მოდარაჯეები იმისთვის, რომ ეს ფაქტები გამოვავლინოთ და მოუყვეთ. ზოგადად რუსმედი ქალბატონ ევა გოცირიძე დიანა, სადაც საუბრობდა, რომ არ მოსწონს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია, სადაც ფიქრობს, რომ არ არის საკმარისი ბერკეტები ჟურნალისტების წინააღმდეგ, არ მოსწონს მაგალითად კანონმდებლობა, რომელიც ამას ისედაც არეგულირებს, მაშინ შეუძლია ქალბატონ ევა გოცირიძეს პირდაპირ მიიღოს გადაწყვეტილება და გაგვიწესოს ამას ჩამოხრჩობა, იმას დახურეთ, იმიტომ რომ ამაზე უფრო მკაცრი მექანიზმი რა შეიძლება დაუწესო მედიას, თუ ის არ ყოფს სტანდარტს და მეორე, ეს არის მაყურებელი, თუ მე ეთერში ვარ ყოფს სტანდარტს, თუ მე ვავრცელებ დეზინფორმაციას და ვიღაცას შეურაცხმყოფ, პირველი ტესტი არის მაყურებელი. 18% AMR-ი კი არ ექნება გადაცემას რეიტინგი, რომელიც არის პიკური რეიტინგი. მას ექნება 1% და ანუ მედია ბაზრიდან ასეთ ჟურნალისტებს განდევნის თავად მაყურებელი. Ანუ შენ ფიქრობ, რომ ისეთი მკაცრია მაყურებელი, რომ ის პროფესიული სტანდარტების მიხედვით ჯიზ და ასე ვთქვათ, რეიტინგი პირდაპირ პროპორციულია ამის? Დიანა, თუ იკარგება ჟურნალისტის მიერ მიმართ ნდობა, ის ჟურნალისტი კარგავს მაყურებელს. Dar როდესაც მაყურებელი არ ყავს ჟურნალისტს, ასეთი ჟურნალისტები. Ჩვენ გვახსოვს არხები, რომლის მიმართ ნდობა მცირდებოდა გასულ წლებში განსაკუთრებით, ცენტრალური არხების მიმართ რეიტინგიც მცირდებოდა. მაშინ მე პატარა არხზე ვმუშაობ და დიდი არხების რეიტინგით ეს დაინტერესებული არ ვიყავი, ეხლაც პატარა არხზე ვმუშაობ. Მოდი ზურაბ ვარდიაშვილს ყველაზე მთავარი იქნება ეს რეპლიკას გავაკეთებ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ ჟურნალისტებისათვის დამატებითი შეზღუდვების დაწესების ნაცვლად, იფიქროს იმ პრობლემებზე, რომელიც დღის წესრიგში ძალიან აქტუალურია.
ეს იყო სხვათა შორის ლაშა კვესელაძის ჟურნალისტური გამოძიება მოსამართლეთა ტესტებთან დაკავშირებით, როდესაც მოსამართლეებმა მოსამართლეობის კანდიდატებს გაუჩნდათ სურვილი სასამართლო შენობაში შესულიყვნენ ფანჯრიდან, ანუ წინასწარ გაეგოთ ტესტების შინაარსი, კაზუსები ზუსტად ერთიერთზე დაეკოპირებინათ, იმის ნაცვლად რომ ემეცადინათ კანონის სოდნოდათ და დაეწერათ ეს გაეცათ პასუხები, ამის ნაცვლად გადაწყვიტეს რომ მოეპარათ ეს ყველაფერი, ერთი წელია ეს საქმე პროკურატურაშია. გასაგებია, ზურაბ ვარდიაშვილს მოუსმინოთ, მადლობა, თუ გვექნება დრო ისევ დაგიბრუნდებით. ზურა, შენ როგორ ფიქრობ, ბრალდებას რამდენად დაეთანხმები, რომ ჩვენ ჩვენი პროფესიული საქმიანობით შეურაცხყოფთ და ვაკნინებთ ისეთი ინსტიტუციის ღირსებას, როგორიც არის სასამართლო? Ara, ეს ჩემი აზრით არასერიოზული ბრალდება, რას ნიშნავს, შეუძლებელია რომ ჟურნალისტის საქმიანობის მთავარი მოვალეობა თავად დანიშნულება იყოს რომელიმე ინსტიტუციის დაკნინება. Ანუ შეიძლება რომელიმე ჟურნალისტს ჰქონდეს კიდეც ამისი სურვილი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ კანონები უნდა მივიღოთ, გავამკაცროთ, სამოქალაქო წესით განშჯის პრინციპები უნდა შეუცვალოთ. Ერთ რამეს გამოეხმაურები, თუ შეიძლება სანამ ამ კითხვას ბოლომდე უპასუხებ, რომელიც ქალბატონმა ევამ ბრძანა, რომ თვითრეგულირების მექანიზმები არის არაეფექტური, ახსენა ეთიკის ქარტია და თქვა, რომ საერთაშორისო სტანდარტებში გათვალისწინებულია ის, რომ არ შეიძლება არასწორი ინფორმაციის გავრცელება, სიცრუის ტირაჟირება, ჭორის გავრცელება და თურმე ქართულ ჟურნალისტებს არ მიუჩნევიათ საჭირო ამგვარი პრინციპის გათვალისწინება ეთიკის ქარტიაში. ეს არასწორი ინფორმაცია, როგორც ჩანს, ქალბატონმა ევამ კარგად არ წაიკითხა ჟურნალისტური ეთიკის ქარტის პრინციპები და მე როგორც ამ ქარტის საბჭოს წევრი ხარ თქვენ ეთიკის? ხელმომწერი საბჭოს წევრი არ ვარ, ხელმომწერი ვარ უბრალოდ, მაგრამ ძალიან კარგად მახსოვს ეს პრინციპები და პირველივე პრინციპი ამბობს, რომ არაზუსტი ინფორმაციის გავრცელება, არასწორი ინფორმაციის გავრცელება არის სერიოზული დარღვევა ჟურნალისტის საქმიანობაში, ამიტომ ნამდვილად გათვალისწინებულია ამგვარი რამ, ცხრა პრინციპია და საკმაოდ მოცულობითია, ჩემი აზრით საკმაოდ კარგად გამოსახავს თუ რა შეიძლება დაარღვიოს ჟურნალისტმა. ანუ საკმარისი თვითრეგულირება არსებობს ეთიკის ქარტის სახით მედიაში, აი ამ პროფესიულ თემში. სამოქალაქო წესით კანონმდებლობა, მადლობა ღმერთს რომ სისხლის სამართლის კანონმდებლობა აღარ არსებობს, სხვათაშორის ქალბატონმა ეს ახსენა რომ ცილის სტამბაზეო ბევრ ქვეყანაში არსებობს, ბევრ ქვეყანაში კი არა, საქართველოსაც არსებობს ცილის სტამბასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის წარმოების შესაძლებლობა და მადლობა ღმერთს თუ არ ვიცი კანონმდებლებს რომ ამგვარი შესაძლებლობა ჩვენს სტრუქტურებს აღარ აქვთ და სამართალდამცავ სტრუქტურებს და სახელმწიფო უწყებებს ვახსენებ სწორედ იმიტომ რომ ეს არის როგორ გითხრათ ერთგვარი რუბიკონი რომლის გადალახვის საშუალებას არ უნდა მივცეთ ხელისუფლებას, თორემ თუ კი დღეს თქვენ ფიქრობთ რომ ქალბატონი ევა გოცირიძის ინიციატივა შეიძლება ხელისუფლების წიაღში არსებული სურვილის გახმოვანება იყოს? სხვაგვარად ვერ წარმომიდგენია, რატომ უნდა მოგინდეს ამგვარი ინიციატივის წინ წამოწევა. ჩემი აზრით ეს საზოგადოებრივი აზრის დატესტვის მცდელობა, იმის დატესტვის მცდელობა, რამდენად მძაფრი რეაქცია ექნება ან ჟურნალისტურ კორპუსს, ან ზოგადად საზოგადოებას, სამოქალაქო საზოგადოებას. თუ ჩემი აზრით თუ ნახავენ, რომ წინააღმდეგობა მძაფრია, კრიტიკა დიდია ამ ინიციატივის წინააღმდეგ, ალბათ შეუძლებელი იქნება ამგვარი ინიციატივის გატანა და კანონად ქცევა, მაგრამ თუ ნახავენ, რომ არც ჟურნალისტური კორპუსი, არც ზოგადად საზოგადოება დიდად დაინტერესებული არ იქნება ამ საკითხით, სავარაუდოდ მივიღებთ კანონს, რომელიც გაცილებით უფრო გაართულებს ჩვენს საქმიანობას და როგორ ფიქრობ, იქნება ასეთი წინააღმდეგობა? ჩვენ უბრალოდ გუშინ გავიგეთ და პირველი მცდელობა გვაქვს რომ გამოვეხმაუროთ ამ ამბავს. იმედი მაქვს დიანა, იმიტომ რომ ჩემი აზრით მხოლოდ მოსამართლეებზე არ არის საუბარი, თვითონ თავისთავად ხო აი რო ჩათვალონ მაგალითად ექიმებმა რომ ხშირი გაშუქება იმისა რომ იქ რაღაც პროფესი რაღაც ექიმებმა ვერ შეასრულეს სწორად თავისი მოვალეობა, ეს ზოგადად სამედიცინო კორპუს აყენებს შეურაცხყოფას და ასეთი ტიპის რეგულაცია რომ მოითხოვონ ექიმებმა მაგალითად. მშობლები მყავს, მასწავლებლები, პედაგოგები და ძალიან ხო აი ჩაჭრილ პედაგოგებზე ხშირი საუბარიც მათ რაღაც შეურაცხყოფას. დიახ, ანუ მაშინ გამოთქვა ყველა პროფესიის წარმომადგენელს შეუძლია თქვას რომ თუ შეიძლება ჩემი მისამართით იყოს კრიტიკის რაღაც დასაშვების საზღვრები და არ შეიძლებოდეს ისეთი სიტყვების გამოყენება როგორიც არის მაგალითად მონა ან მაფიოზი.
Imagram, tu ce mi-a adriat un congregul în Mosamar Lialis Mafiozi, mașina Rafkna, Rae, Femistor, Gamut, Kmaz Miumar, Tora, Ramovi Pik, Bodishimovi, Hadozi, Nesor, Bodishida, Mafiozi, Ais Mosamar Lialis, Aseut, Kwa, tu Rogorunda Gamu Hatoho, ce mi-a adriat, Sazis, ce mi-a adriat, mi-a adriat, Sazis, Kwa, Mui Citrom, Azri, Tatsuli, absolutului privilegit. Tu mi-a adriat, Mui Citrom, Romeli, Mui Mosamar Lialis, Romeli, Mui Echimian, Romeli, Mui Ministerialis Mafiozi, Mui Maxrul Iupleba, Constituție garantirebuli, Rom, Kwa, Romiz Mafiozia. Dava nebot tavi mosamartleta corpus. Ce mi-a zis? Tu tavușuit precedenti, rom, magalitate mosamartlebiz mimart tavat se sotragața criticii scan sa zgurului mijnebi, rom, le sikit asula, nu da șezi rost jurnalistu, rauci rom, sa zgodobi s romelime cevs. Mașin, esik neba, ce ulebrivi čakuči, ah, martuli sit, koji sada gamu hatu iz tavus plebis tauze, rom, sa rodis tavușeps, heli su pleba jurnalisti iz tauze da ramotivit, a mas ce un ugove garkan ščit. Im to rom, ce un gwek neba, kanon ši čana ce, rom, si interpretire ba sad როგორც დასჭირდება და როგორც მომდება ხელისუფლებას, ისე მოახდენს. გასაგები, ანუ მედიის მედიაშიც არის წინააღმდეგობა ასეთი ინიციატივის მიმართ, იმიტომ რომ ჩვენ ლიბერალი და რუსთავიორი, როგორც თქო ონლაინ მედია და ცხვილი ტელეარხი, რაღაც ორი პოზიცია შევთავაზეთ მაყურებელს. კი ბატონო. დიდი მადლობა ზურაბ ვარდიაშვილს, დიდი მადლობა ნოდარ მელაძეს, ჩვენ სტუმრებს ვემშვიდობებით და რეკლამაზე რეკლამა გვაქვს ეთერში. Și reclamă și emdec Aleko Elisașus Mousmet, romelic Moia Zreba, Merobi Savara Udo, candidata Torieta și Cuidmetic Elies, Adgilobrivi Cuidmartolobis, Celia Gerna Drevi, Amaze Saubari, Magam Telirigi Comentare, Bi, Comisim Hridenam Temazda, și un masan Kidevert Hlgada Vamotsmet, Ramdenet Daz.